Მოუწოდებ ყველას, რომ ჩამოვიდნენ, ცხრაში იხსნება ფესტივალი და ძალიან საინტერესო იქნება. Им диджеების კლასი, რომლებიც წელს ჩამოვიდნენ, არის ძალიან მაღალი და სიმბოლური ასევე ის, რომ ჩვენ გვყავს ერთი დიჯეი, ცნობილი დიჯეი, ხალხის ძალიან აფხაზეთიდან, რაც ასევე ძალიან სასიყვარულოა. ეს ადგილი უნდა გახდეს ქართველების და აფხაზების შერიგების ადგილი. Es morgen ist ein Grund.